რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო, ეს გადაცემა წახნაგები, მიმყავს გადაცემა მე ლევან ბერძენიშვილს. ეს არის ლიტერატურული გადაცემა, რომელშიც გვაქვს რუბრიკები და ერთ-ერთი რუბრიკა გახლავთ პერსონაჟი. ამ რუბრიკაში ჩვენ ვაპარავთ მსოფლიო ლიტერატურის დიდ პერსონაჟებზე, მნიშვნელოვან პერსონაჟებზე. დღეს ვილაპარაკებთ რუსული ლიტერატურის ერთ-ერთ ყველაზე უფრო გამორჩეულ პერსონაჟზე, ძალიან უცნაურ და ძალიან მნიშვნელოვან პერსონაჟზე. რომელსაც ჰქვია ნიკოლაი სევოლოდოვიჩ სტავროგინი. სტავროგინი გახლავთ დოსტოევსკის ერთ-ერთი ძალიან ძლიერი რომანის ეშმაკნის მთავარი პერსონაჟი, მთავარი ეშმაკი. ეს არის ამ რომანში მზე, რომლის ირგვლივ ბრუნავს ყველაფერი, ყველა პერსონაჟი, ყველა ამბავი. ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული რომანია. ეს არის რომანი გაფრთხილება, ეს არის რომანის შეფასება, ეს არის რომანი წინასწარმეტყველება და რა თქმა უნდა ეს არის რომანი ნანამუშება, ასე ვთქვათ, კაცობრიობისა, რომ არ გავხდეთ ისეთები, ну არ გამხდარიყავით ისეთები, როგორებიც გავხდით. ეს არის რომანი ტერორისტის წინააღმდეგ, ეს არის რომანი სოციალიზმისა და ფაშიზმის წინააღმდეგ, ეს არის რომანი ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ, ეს არის რომანი თავისუფლებაზე. და ეს არის პერსონაჟი, რომელიც ერთდროულად არის კეთილიც, ბოროტიც, ლამაზიც, მახინჯიც და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ურთულესი პერსონაჟი მსოფლიო ლიტერატურაში და მე ვფიქრი, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხატვრული გამარჯვება დოსტოევსკისა და საერთოდ მხატვრული ლიტერატურის ერთ-ერთი დიდი გამარჯვება, როცა იქნება ასეთი კოლოსალური პერსონაჟი, როგორიც არის ნიკოლაი სევოლოდოვიჩ სტავროგინი. დავიწყოთ იმით, რომ დოსტოევსკის უყვარდა ძალიან მეტყველი სახელები, ნომენ ეს ნომენ, სახელი ყველაფერს ნიშნავს. ამიტომ ამ გვარში, ამ სახელშიც, ნიკოლაიშიც და სტავროგინშიც, რა თქმა უნდა, განხორციელებული არის გრანდიოზული იდეები. ნიკოლაი ნიშნავს ხალხზე გამარჯვებულს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ლიდერის სახელი გახლავთ ჩვეულებრივ ტრადიციულად. ცუდია, როცა ნიკოლოზი ვინმე ლიდერი არ არის, ან ცუდი ლიდერია. ჩვენ ამ ხრივ დაგვიმართლავ ყავს ნიკოლოზ ბარათაშვილი, რომელიც აბსოლუტურად ამართლებს თავის სახელს. მაგრამ ამავე დროს სტავროგინიც გახლავთ მეტყველი სახელი. სტავროს ბერძნული სიტყვა გახლავთ და ეს არის ბერძნულად, ძველ ბერძნულში თავდაპირველად იგი აღნიშნავდა სარს, ჭოკს, ჯოხს, კეტს, მაგრამ შემდგომში აღნიშნა ლათინური ასო ტეს მსგავსი ლათინური ჯვარი, ასე რომ სტავროსი ჯვარს ნიშნავს, სტავროგინი ნიშნავს ჯურის მტვირთველ გვარს და ეს ნიშნავს, რომ თავიდანვე ამ კაცის დანიშნულება იყო ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ. ნიკოლაი სტავროგინი დაიბადა 1840 წელს. რა თქმა უნდა, რომანში ასეთი სისულელები არ წერია, რომ აქ დაიბადა, ას გაიზარდა. არის ასეთი რომანები, მაგრამ დოსტოევსკი არ გახლავთ ასეთი რომანისტი, რომელსაც უყვარდეს თავისი პერსონაჟით ბიოგრაფიის, ასე ვთქვათ, ქრონოლოგიურად წარმოდგენა. ეს უბრალოდ არსებობს რამდენიმე შესანიშნავი წიგნი დოსტოევსკის შესახებ, მათ შორის რუსი მწერლებისა, რუსი ფილოსოფოსების, არის ბერდიაევის წიგნი შესანიშნავი, არის სარასკინას აბსოლუტურად გენიალური წიგნი ეშმაკნის შესახებ და აი ამ ავტორებმა დაადგინეს ყველა პერსონაჟით ბიოგრაფია და ამიტომ ისე ყვებით ახლა თითქოს ვიკიპედიაში იყოს მოცემული ეს პერსონაჟი. 1840 წელს დაიბადა, 8 წლის იყო, დაიბადა ისეთ ოჯახში, სადაც მშობლები უკვე დაშორებული იყვნენ ერთმანეთს, გაიზარდა მამის გარეშე, ძალიან კეთილი, ძალიან ყურადღებიანი და დაღუპლების მოყვარე დედის ხელში, ეს გახლავთ გენერლის მეუღლე ქალბატონი ვარვარა სტეპანოვნა, ვარვარა პეტროვნა სტავროგინა, რომელმაც გაზარდა ეს ბავშვი და 8 წლის ასაკში მოუყვანა, ну ალბათ რუსეთის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო გუბერნიორი, სტეფან ტრაფიმოვიჩ ვერხოვენსკის სახე. ვერხოვენსკის სახეში
Dostoevsky, ormociani წლების ბწკინვალე რუსული ინტელიგენციის წარმომადგენლები, Granovsky და სხვები გულისხმა. ძალიან საინტერესო სახე გახლავთ, მან გაზარდა ყველა, Stavroginits, ყველა საკუთარი შვილის, Pyotr Verkhovenskis გარდა. Stavroginits, ამ რომანში დაშაც, ლიზაც და ასე შემდეგ, ბევრი ის პერსონაჟი, რომელიც ყველა ტრიალებს Stavroginits ირგვლივ, ერთხელ როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვა ბერდიაევმა, რომ Stavrogini არის მზე, რომლის ირგვლივ ბრუნავს ყველა პერსონაჟი, ყველა მოვლენა, რაც ხდება ამ რომანში. Романи ძალიან უცნაური არის, ასეთ ნაწარმოებ მეტი მსოფლიო ლიტერატურაში არ გახლავთ და პერსონაჟი ძალიან უცნაური გახლავთ, არც ასეთი პერსონაჟი გახლავთ მსოფლიო ლიტერატურაში მეორე და მესამე. სულად გამორჩეული პერსონაჟი, ამავე დროს დოსტოევსკიმ გამოიყენა თავისი ძველი ტექნიკა, როდესაც პირველად გააკეთა ეს და დაწერა ორეული, ის უკვე აღიარებული მწერალი იყო საბრალო ხალხის დაწერის შემდეგ, საბრალო ადამიანების დაწერის შემდეგ, ბედნიერ ლიდერ დაწერა ძალიან პოპულარული გახდა და მეორე მისი რომანი გახდა ორეული და ეს რომანი არავის არ მოეწონა. დოსტოევსკის თვლიდა, რომ ის არ იყო მისი მხატვრული გამარჯობა, მაგრამ იქ ჩაისახა მისი ორეულების მთელი სისტემა. ასე რომ ყველა პერსონას გაუჩინა ორეული ბევრ რომანში და ამ შემთხვევაში Stavrogini არის და მისი ორეული გახლავთ Pyotr Stepanovich Verkhovenski, ალბათ ყველაზე უფრო საზიზღარი და ყველაზე უფრო დიდი გარეწანი მსოფლიო ლიტერატურაში, ყველაზე ამაზრზენი პერსონაჟი, რაც კი შექმნილა მსოფლიო ლიტერატურაში. ერთხელ უმბერტო ეკომ დაიტრაბახა, მე უნდა შევქნა ასეთი პერსონაჟი, შექმნა სიმონე სიმონინი, მაგრამ ისეთი თვისებები მიანიჭა, მაგალითად კულინარიაში ისეთი ოსტატობები და ისეთი გემოვნება, რომ ვერ მიაღწია მიზანს. აი უნიჭო, უნამსო, უსინდისო, წვრილმანი, საზიზღარი, საზარელი პიოტრ ვერხოვენსკი, ეს გახლავთ ორეული ნიჭით, სიამაყით, სილამაზით და ბევრი კეთილი თვისები და ამავე დროს უამრავი ბოროტი თვისებით დაჯილდოებული ნიკოლაი Stavroginisa. Stavrogini, როგორც გითხარით, გაიზარდა Verkhovenskis ხელში, კარგი განათლება მიიღო შინ, მერე წავიდა და ისწავლა პეტერბურგის ლიცეუმში, სადაც ასევე შესანიშნავი განათლება მიიღო. ამის შემდეგ იმსახურა გვარდიაში და ჰქონდა ბწკინვალე შანსი, ბწკინვალე კარიერა, დედამისი ძველი არისტოკრატი იყო და თვითონაც ძალიან უნდოდა, რომ გასულიყო საზოგადოებაში, მაგრამ ბევრს ვერ მიაღწია, შვილმა ძალიან სწრაფად მიაღწია, ათასჯერ მეც, ვიდრე დედა ამაზე ოცნებობდა, მაგრამ დასჩემდა რაღაცა უცნაური ხასიათი, ორ დუელში გავიდა, ორივეში თვითონ იყო 100% დამნაშავე, ერთში მოწინააღმდეგე მოკლა, მეორეში მოწინააღმდეგე დაასახიჩრა, არა მარტო დუელში იწვევდა უსამართლოდ ხალხს, კიდე დაუნდობლად ხოცავდა. ჰქონდა რაღაც ისტორიები ქალებთან, რომელსაც თვითონ ამბობს, რომ ისეთი არის, მოყოლაც კი არ შემიძლია და ისეც მოყვა, რომლის მერე კიდე თუ არ ამე, რომლის მოყოლა არ შეიძლება, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა მორალურ დაცემასთან გვაქვს საქმე. დაბახობს არა და ამბობს, რომ ადამიანი წყავს მოწამლული, მოკლედ ყველა ცოდვაში ჩადგა ფეხი. აი ამ დუელების გამო რა თქმა უნდა სასამართლო შედგა, დადგინდა, რომ ეს კაცი არ იყო მართალი ერთ შემთხვევაში, გააგდეს არმიიდან. მაგრამ ძალიან მალე რუსეთი და უბრალოდ არმიიდან კი არ გააგდეს, ჩამოაქრეითეს, ოფიცერი გახდა ჩვეულებრივი ჯარისკაცი. ეს დოსტოევსკის გამოცდილი აქვს, რომ დააპატიმრეს მაშინ ეგეც ოფიცერი იყო, როგორც არისტოკრატი და ჩამოაქრეითეს და მერე რო დაბრუნდა კატორგიდან, მერე მისცეს ოფიცრობის უფლება და მერე ნელ-ნელ ადიოდა ამ საფეხურზე, სანამ არ თქვა, რომ წერალი იქნებოდა, სამხედრო კარიერა უკვე აღარ აინტერესებს. ეს კაცი კი კიდევ ერთხელ აღზევდა, მოახერხა ჯარისკაცობიდან კიდევ მოახერხა ოფიცრობა და მერე ოფიცრობიდან გადადგა. ეს იმიტომ მოხდა, რომ პოლონეთის აჯანყება იყო და პოლონეთის აჯანყების ჩახშობაში განსაკუთრებით ვინც გამოიჩინა თავი და აი სწორედ ნიკოლაი Stavrogini მაგისტვისაა დაბადებული, სადმე რამე ჩაახშო, სადმე გააკეთოს, ეს ძალიან აქტიური კაცია. უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ძალიან საინტერესო პერსონაჟია ბევრი თვალსაზრისით, მაგრამ ბიოგრაფია მისი არ განგვაწყობს, კეთილად არ განგვაწყობს. ანუ აი ამ ჩახშობის მერე კი აღარ ძევეს, ასე ვთქვათ, ოფიცრად, მაგრამ იქიდან გადადგა
ამის შემდეგ პეტერბურგში გაეცნო ძალიან საეჭვო ხალხს, ირგლივ შემოიკრიბა საეჭვო ხალხი, დაიწყო რევოლუციური მოღვაწეობა, დაწერა საიდუმლო ორგანიზაციისთვის წესდება, თან ყველაფერი ეს ფეხებზე კიდია, სერიოზულად არც ამას არ უყურებს, არის კაცი, რომელსაც არა აქვს გარჩევა კეთილისა და ბოროტისა, რომელსაც სიამოვნებას ანიჭებს, როგორც ჩადენილი სიკეთე, ისე ჩადენილი ბოროტება, ძალიან უცნაური და ძალიან წარმოუდგენლად საინტერესო კაცია, მე თვალსაჩინო, როდესაც ჩვენს ქალაქში ყובה მთხრობელი, უნდა გითხრათ, რომ ამ შესანიშნავ რომანს ეშმაკნის ყავს მთხრობელი, ქრონიკიორი, დოსტოევსკი თვითონ არ არის ამის ავტორი, განსხვავებით დანაშაული და საჯელისგან, რომელსაც ყავს ყველაფრის მწოდნე ავტორი და რომელიც იხედება პერსონაჟების სულში, აქ ასეთი ავტორი ჩვენ არ ყავს, აქ ყავს ქრონიკიორი, რომელსაც გამორჩეული სახელი ჰქვია ანტონ ლავრენტიევიჩ გვი, ანუ შეიძლება გავრილოვი ან რაღაც ასეთი ტიპის გვარი შეიძლება იყოს, ან გორბაჩოვი, ვერ გეტყვით, არ ვიცით, გზე იწყება და გზე მთავრდება მისი გვარი. ეს კაცი, მე მგონი, ერთ-ერთი დადებითი პერსონაჟია მთელს ამ ნაწარმოებში, იმიტომ ეს კონკრეტულად თან მონაწილეობს. და ის ამბობს, რომ ჩვენს ქალაქში რო ჩამოვიდა, ესა გუბერნიის პატარა ქალაქი. არ ამბობენ რა ქალაქია. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ იგულისხმება ქალაქი ტვერი. ასე თლად პატარა ქალაქიც არ არის ბუნებრივია. ჩვენს ქალაქში რო ჩამოვიდაო პეტერბურგიდანო, გამოიწვია დიდი მღელვარებაო, იმიტომ რომ განსაკუთრებით აღელვა მდედრობითი სქესის მოსახლეობა. რატომ? ვერავინ ვერ დარჩა გულგრილი. ნახევარი გიждდებოდა ისე უყვარდა, ნახევარი გიждდებოდა ისე ზძუნდა, მაგრამ ყველა გიждდებოდა. აი იყო თავად, რომ არ იყო არავინ, ვინც მის მიმართ გულგრილი იქნებოდა და რა ქონდა ასეთი ამ პერსონას. უპირველეს ყოვლისა, ეს არის მისი გარეგნობა. სტავროგინი აღწერილია როგორც უკიდურესი სილამაზის მამაკაცი, რომლის სილამაზეში არის დემონური ელემენტები, ასე ვთქვათ, დემონური ტიპის სილამაზე. რა ვიცი, ახლა ჩვენთან დღევანდელ სამყაროში ამბობენ, აი ჯონი დეპისა აქვს, ვთქვათ, ასეთი გარეგნობა და სხვა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ლიტერატურული პერსონაჟია, იგი ბევრად უფრო ლამაზია, ვიდრე ჰოლივუდის ნებისმიერი მსახიობი, იმიტომ რომ ჩვენ წარმოსახვაში როცა გვეუბნებიან, რომ ძალიან ძალიან განსაკუთრებით ლამაზი, ჩვენ უკვე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ და უნაკლო სილამაზე აქვს, შავი ფერის თმები აქვს, ძალიან ნაზი ფერის კანი აქვს. ამავე დროს ამ კანს გადაჰკრავს ოდნავი სიცითლე ლოყებთან, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯანსაღი კანიც არის, აქვს ძალიან საინტერესო ღია ფერის თვალები, აქვს თეთრი ულამაზესი წყობის კბილები და მარჯნის ტუჩები და არის მაღალი და თავიდან ბავშვობაში ცოტა ემოციური ბავშვი იყო, მასწავლებელი ყავდა ისეთი, რომელიც ბავშვთან მიდიოდა ეფერებოდა, თავის ამბებს უყვებოდა და ტიროდა, ასეთი მასწავლებელი იყო და ბავშვიც შესაბამისი მელანქოლიური ბავშვი იყო, მაგრამ მე სხვანაირი გაიზარდა, რა თქმა უნდა, გამხდარი და სუსტი ბავშვი წავიდა პეტერბურგში და იქიდან დაბრუნდა. ჯერ ტანია იყარა, ძალიან მაღალი არის, საშუალოზე მაღალი სიმაღლისაა სტავროგინი, მაგრამ ამავე დროს აქვს განსაკუთრებული ფიზიკური ძალა. ახლა წარმოიდგინეთ, კაცი, რომელიც ასე ლამაზია, ასე ძლიერია, ასე ამაყია, ასე მდიდარია, ასეთი ოჯახიშვილია, მთავარი ფიგურა არის ამ ქალაქში, იმიტომ მთავარი არის დედამისი, ყველაზე მდიდარი და ყველაზე გამოჩენილი ქალია გენერლის ოჯახიდანა, რომელსაც ასეთი დიდი, სერიოზული, კარგი განათლება აქვს მიღებული და ყველანაირად დადებითად განაწყო თავის მიმართ საზოგადოება, სანამ არ დაიწყო უცნაურობები. მას ახასიათებს უცნაურობები. მაგალითად, ერთხელ ერთმა კაცმა თქვა, მე ვერავინ ვერ გამაცურებსო. და ამას ამბობდა ვიღაცა, რომელიც იყო საშუალო დონის მოხელე და ეს რუსულად ჟღერს ასე, რომ მინია ნიქტო ნევაზმა ზანას. ანუ ცხვირი თვერავინ ვერ მათრებსო, დაახლოს ისე, რომ მოკიდა ეგრევე ცხვირში ხელი და წაათრია. ახლა საზოგადოება მას დაინახა, რა თქმა უნდა, ეს აღმაშფოთებელი საქციელი იყო, მაგრამ ჩაეთვალა რაღაცა, ნუ არ გამოსულ კარგ, არც ისე კარგ ხუმრობაში. მეორე შემთხვევა იყო და მეორე შემთხვევის დროს აიღო და
მივარდა და ერთ-ერთი სტუმრის მეუღლეს სულად მოულოდნელად ამდენი ხალხის თვალწინ ტუჩებში აკოცა, ამას ესე იგი ნახლა რუსეთია, მოიხსენა სამხედროები არიან, გაწევ-გამოწევა, დუელი, ამბავი მოსულია და კლავ შეურაცხყოფა და ვერანი ვერ გაიგო რაში ჭირდება ეს რატო აკეთებს. ბოლოს გუბერნატორს ყურზე უკბინა ესე იგი და კინაღამ მოაძლო ყური და აი მაშინ ითქვა რომ ეს რაღაცა არ მომდა ძალიან დიდი მოთქმა ატყდა სანამ ექიმებმა არ გააკეთეს დასკვნა რომ თურმე ეგრეთ წოდებული თეთრი სიმხურვალე ანუ ბელაგერია ჩკა დაუდგინეს და თითქოს ეს იყო ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული და უცებ ყველაფერი გახდა თითქოს გასაგები მაგრამ ბევრი ხდებოდა თითქმის ყველა ხდებოდა ეს იყო უბრალოდ საუბარი არისტოკრატიის დიდი ოჯახის წევრის უცნაურობათა დასამალავად ფაქტი არის რომ კაცი აშკარად არ იყო პასუხისმგებლიანი ყველაფერი ამას უკან დგას კიდევ ის რომ მისი განსაკუთრებული თვისება გახლავთ რომ იგი არის ძალიან ამაყი ამ სიამაყემ იგი დააშორა ღმერთსა და ადამიანებს და ეს არის მისი მთავარი ნაკლი არ არის დასავიწყებელი რომ დოსტოევსკი ბოლო რაც თქვა ეს იყო რაც დაწერა ვიცით რომ ეს შესანიშნავი რომანი ძმები კარამაზოვები რომლის მეორე ნაწილის დაწერას აპირებდა მაგრამ ბოლო აქტივობა მისი რაც საჯარო ეს იყო პუშკინის ძეგლის გახსნა და პუშკინი დოსტოევსკისთვის იყო ყველაფერი პუშკინი დოსტოევსკისთვის იყო ისეთი ყველაფერი როგორც ბევრი ჩვენგანისთვის არის რუსთაველი არის ყველაფერი არის თახსაწყისი დასასრული რუსეთის არსებობის დადასტურება რომ ასეთი ხალხი უნდა არსებობდეს ამის ნიშანი და ბევრი რამის ნიშანი იყო მისთვის პუშკინი და აი ამ სიტყვაში დოსტოევსკიმ თქვა ქედი მოიხარე ამაყო კაცო დამორჩილდი ამაყო კაცო დათრგუნე და დაიოკე შენი ქედმაღლობა. მან თქვა რომ ყველაზე დიდი ნაკლი რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს და ესა მისი ამ შესანიშნავი პერსონაჟის მთავარი ნაკლი ესაა ქედმაღლობა ესაა სიამაყე. Ну აი ამ სიამაყისგან იგი ასე თქვა ღმერთისგან და ადამიანებისგან განდგომილია. მაგრამ ამავე დროს ეს არის ძალიან უცნაური ხასიათის კაცი, რომელსაც აქვს არა მარტო ბოროტების ჩადენის სურვილი და ხალისი და არა მარტო ეხალისება ამის გაკეთება, არამედ აშკარად აქვს აი მუდმივი მცდელობა რამენაირად მოინანიოს და რამენაირად ადამიანი დაბრუნდეს ადამიანთან წლებში, რამენაირად დაბრუნდეს და დარჩეს ცოცხალი დაიმსახუროს სიცოცხლე იმის შემდეგ რაც ჩაიდინა. იგი ეძებს მონანიებას. დოსტოევსკი გვიხატავს კაცს, რომელსაც უნდა მონანიება, მაგრამ არ შეუძლია. რა თქმა უნდა, რელიგია, რომელსაც ლაპარაკობდა დოსტოევსკი, ქრისტიანობა იმ გაგებით, როგორც ის მას ესმოდა, ანუ იმ გაგებით, როგორც სახარებაში წერია, იგი ძალიან იშვიათად მიყვებოდა დიდი ჯულის კანონს და მით უმეტეს იმ წესებით ნაკლებად ცხოვრობდა, რომელსაც ეკლესია კარნახობს ხოლმე ცხოვრობას. იქ სხვანაირად უყურებდა ქრისტიანობას, უყურებდა როგორც ინდივიდუალური ქრისტიანი, უეკლესიო ქრისტიანი, თუმცა ისე მკაცრად მის მიმართ ეკლესია არასოდეს არ ყოფილა როგორც დოსტოევსკის მიმართ, მაგრამ აშკარა არის, რომ იგი არ არის ახლა მაინდა მრევლი არ არის, სხვანაირი უფრო ღრმა და ინდივიდუალური ქრისტიანი და ის ამბობს ასეთ რამეს, რომ ადამიანი აუცილებლად შეიძლება გადარჩეს, იმიტომ რომ ავაზაკი გადარჩა. ეს ჩვენთან ამბობენ ხანდახან, თუ ეკლესიაში არ დადიხარ სამოთხეში ვერ მოხვდები და სხვა, მაგრამ სახარებაში ასეთი რამ არ წერია. სახარებაში წერია სხვა რა. წერია, რომ ავაზაკი არის ქრისტეს გვერდით იყო, რომელიც არც ეკლესიაში დადიოდა და სად იყო ეკლესია და ნებისმიერი ადამიანი, რომ შეიძლება არც ქრისტიანი იყოს და არც აღსარებული ჰქონდეს არანაირი და სხვა, შეიძლება მოხდეს სასუფეულში, როგორც ქრისტიანობს, თუ კი იგი იქნება ღმერთის კაცი. ანუ თუ კი ის შეძლებს და მოინანიოს, თუ კი ის და აი ავაზაკმა სულ ბოლო წამს ღმერთი დაინახა და თქვა ეს ქრისტია. ქრისტე მოთხა, მე რომ მოვალო შენ იქ დავხვდებიო. ეს მნიშვნელოვანი სიტყვებია ლუკას სახარებიდან, ძალიან ბევრჯერ ხსენებული დოსტოევსკის მიერ, ძალიან ხშირად დატრიალებული ასე თქვა და აი ამ შემთხვევაში არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ აქვს ხსნის შანსი.
მაგრამ დოსტოევსკიმ გვაჩვენა ადამიანი და დანაშაული, რომელიც ისეთი ხასიათისა, რომ შანსი კი აქვს, მაგრამ ამ შანსით იგი ვერ ისარგებლებს. ასეთ ადამიანს რჩება მარტო ერთი გზა. თუ მას სინდისის ნატამალი შერჩენილი აქვს, იგი თავს იკლავს. დოსტოევსკისთვის ესეც გზა. ესეც უკეთესია იმაზე, რომ დარჩეს ასეთი კაცი ცოცხალი, იმიტომ ის ამოც არსებობს ისეთი დანაშაული, რომელსაც ადამიანის შინაარსის ნეობაში თუ რამე დარჩა, თუ აი ელემენტი მაინც არის ღვთაებრივი დარჩენები, ის მას არ მოასვენებს. ის მას არ მოასვენებს და ეს დანაშაული იქნება მასთან ერთად. სტავროგინს ჰქონდა ბევრი დანაშაული, თვითონ თქვა, ბევრი დანაშაული მაქვს ჩადენილიო, მაგრამ რომანი ისე დამთავრდა ჟურნალის გამოცემაში, მოსკოვსკი ვესტნიკში იბეჭდებოდა, რომანი ისე დამთავრდა, რომ სტავროგინის ყველა დანაშაული არ იყო გამოვლენილი და დარჩა საიდუმლოდ შვეიცარიის მოქალაქემ, რუსეთის მოქალაქეობაზე უარ თქვა გერცენივიც, სხვა შორის, შვეიცარიის მოქალაქე სტავროგინმა როგორ მოიკლა რუსეთში თავი. ასე დამთავრდა ეს რომანი და დარჩა კითხვა. ნუ კი თავი მოიკლა, მაგრამ დაიყო ის, რამაც ვერაფრით ვერ მოასვენა. აი ნახეთ რამდენიმე მისი დანაშაული, მაგრამ არც ერთი არ იყო ისეთი, რომელიც მერე ხალხი აუცილებლად თავს იკლავს. და ბოლოს ორი კაცი მოკლა, როდიონ რასკოლნიკოვმა ორი ადამიანი მოკლა, ერთი აბსოლუტურად უდანაშაული, მეორეც კაცმა რომ თქვა, ახლა პროფესიონალი ბანკირი იყო, მევახში იყო და ახლა ასე რომ მიადგე, არის ხალხი, რომელიც ამტკიცებს, რომ ყველა ბანკირი და საერთოდ ბანკი მოსაკლავია, მაგრამ გასაგებია, რომ ეს არ უნდა იყოს სწორი იდეა და იქ ხო არის აბსოლუტურად უმანკო ადამიანი. ორი ადამიანი, ორი კერა, კაცმა თქვა, სამი ადამიანი შეიძლება, იმიტომ რომ ლიზავეტა, რომელიც მოკლა, მან ორსულად იყო. ასე თქვა, სამი სული წაიღო, მაგრამ მისი ცხონება, მისი გადარჩენა, მისი მოხერხდა. სახარების, სონიას, ქრისტეს, ყველას დახმარებით და თვითონ მისი ძალის ხმარებით, რა თქმა უნდა, მოხერხდა ასეთი, რა ჩაიდინა სტავროგინმა, რომ მისი გადარჩენა ვერაფრით ვერ მოხერხდება. და დარჩა ეს საიდუმლო, იმიტომ რომ ეს რომანი სულ სხვანაირად უნდა დამთავრებულიყო. დოსტოევსკიმ დაწერა მისი მეცხრე თავი, ბათავიანი რომანია, მეცხრე თავი დაწერა, მაგრამ ქვა ააგდო და თავი შეუშვდა მისმა გამოცემებმა, ბატონმა კატკოვმა, რომელსაც ჩვენ კარგად ვიცნობთ ილია ჭავჭავაძესთან პოლემიკის გამო, რომელმაც დაგვცინა ჩვენ დროშები, რომ გამოვიტანეთ სცენაზე. და იდეა ჭავჭავაძე მას საკადრისი პასუხი გასცა. და მიუხედავად იმისა, ეს კატკოვი ძალიან ცუდი კაცი იყო, ჩვენს მიმართ ძალიან ცუდად მოიქცა, ნუ დოსტოევსკის და საერთოდ მსოფლიო ლიტერატურის წინაშე მისი დამსახურება უზარმაზარი, იმიტომ ეს იყო პირველი კაცი, რომელმაც დოსტოევსკის ნორმალური ჰონორარი გადაუხადა. სადაც ასეთი უცნაურობა ხდებოდა, რომ ტურგენევს, ტოლსტოის აშხარუმოვს და ის უხდიდნენ კარგად და დოსტოევსკის ცუდად. იმიტომ მას ვალებში იყო და იცოდნენ, რომ ამას ახლა ცოტაზეც დაწერდა. არ ექცეოდნენ ადამიანურად და არც ესმოდა თვის დაკონდათ საქმე. ახლა დღეს გასაგებია, რომ დოსტოევსკი აშხარუმოვი არაა და ლეონიდ ანდრეევი და კიდევ ვინმე, მაგრამ მაგ დროს ასე ყოფილა და ცუდად უხდიდნენ. და ცუდად რო უხდიდნენ, ამ შემთხვევაში კატკომა შედარებით უკეთესად რო გადაუხადა, ეს მისი დამსახურება, იმიტომ რომ მაგის მერე ხუთი ერთმანეთზე უკეთესი რომანი დაწერა დოსტოევსკიმ და პირველი დანაშაული და საჯილი კატკოვის დაფინანსებით იყო და ამან გადაარჩინა მსოფლიო მწერლობისთვის ეს უზარმაზარი ხუთი გნეული, რომელთაგან ოთხი მოხდა 2002 წლის მსოფლიო მწერლობის მიერ შედგენილ მსოფლიოს 100 წიგნში. ოთხი წიგნი კი არავინ არაა წარმოდგენილი, სამ-სამით არიან ტოლსტოი, კაფკა და შექსპირი. და ოთხი წიგნი ეს მარტო დოსტოევსკი და მათ შორის არის ეს წიგნიც ბუნებრივია ეშმაკი და ეს პერსონაჟი, რა თქმა უნდა, სტავროგინი მის გამარჯვებულთა შორის არის. მეცხრე თავი დაწერა, მაგრამ არ გამოსცა ჟურნალმა. ამის მერე წიგნად გამოდის. ახლა იქ თხოვა წერილი დაწერა სპეციალურად დოსტოევსკიმ, რომ გთხოვთ, რომ ეს შევიტანოთ ეს თავი, იქაც უთხრეს არა. რატომ? ну болозаболос ეს თავი გამოიცა თან როდის საბჭოთა კავშირის სანამ არ დაინგრა თავი რომელსაც მე უწიხანა რუსეთში ვერ გამოიცა ეს ახლა ძალიან უცნაური ამბავია იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ხედავ ახლა მე შემიძლია გავიხსენოთ ჩემი ცხოვრებიდან ერთი ეპიზოდი
ჩემი მეგობარი იქაური ზონაში ვართ, ახლა ციხეში ვართ და იბეჭდება და იბეჭდება ეს ანტისაბჭოთა ლიტერატურა და ჩვენ აგებ ვსივართ და ხედავ მიხეილ პალეკოვმა წარმოადგინა თავისი საბრალდებო დასკვნა და წერია რომ ეს კაცი დაჭერია იმიტომ რომ გამოსცა ესე იგი ჩევენ გური გამოსცა იუენინ მორე გამოსცა კატლავან ეს არის ესე იგი ის ყველა ანდრეი პლატონოვის ნაწერები გამოსცა წერილი რასკოლნიკოვის წერილი სტალინისადმი და გამოსცა კიდე ერთი ორი ასეთი ანტისაბჭო. ახლა ყველას მოუყარა თავი, უკვე დაბეჭდილეს მოგდის ჟურნალები, ერთი რასკოლნიკოვის წერილი დაიბეჭდა, მეორე ის დაიბეჭდა, ეს ყველა დაიბეჭდა, თან დაიბეჭდა, ის ბეჭდა და ცალობით, აქვე გამოსცა მილიონიანი ტირაჟი. ეს ყველაფერი ერთად შეუტანა ზონის ხელმძღვანელობა და კითხა რომ ეს ყველაფერი რომ დაიბეჭდა ეს ხალხი თქვენ არ დაგიჭერიათ პირიქით აქებდა ადიდებდა. მე რატომ ვზივარ? და იკითხეს, შენო განაცვალე არქიპელაგი გულაგი და გამოცემდა ეგ ხლა არასოდეს არ დაიბეჭდებოდა, არ გასულა აქედან ერთი კვირა და დაიბეჭდა არქიპელაგი გულაგი. მართალია ამას ავტომატურად ბალეკოვის გათავისუფლება არ გამოიწვია და უცებ ეუბნებიან, შენო განაცვალეო, უთი ხანა გაქვს დაბეჭდილიო და უთი ხანაო ხო არასოდეს არ დაიბეჭდა. ესა ის მეცხრეთავი ტიხონთან დოსტოევსკისა, რომელსაც ითვლებოდა, იგი არასოდეს არ დაიბეჭდა. საბჭოთა კავშირი დაინგრა და აი დანგრევიდან მეორე დღეს გამოიცა ეს თავი. ეხლა ყოველთვის როცა გამოსცემენ ხოლმე, ვერაფრით ვერ მოხერხდა ამ თავის ისეთ ჩადება რომანში, როგორც დოსტოევსკის ჰქონდა, იმიტომ როცა მან გაიგო, რომ ეს თავი აღარ იქნება, იმან რომანიდან ის ადგილები ამოიღო და გადაყარა, რომელიც ამ თავთან იყო დაკავშირებული და ახლა ესე ავტომატურად მიწეფება არ შეიძლება და ვიღაცა ისეთი მოვიდეს, რომ ეს დოსტოევსკის მაგალითად იმებს დაწევს, რაც იმან ამოყარა, ესეთი წარმოდგენა. ამიტომ ჩვეულებრივ იბეჭდება რომანი და იბეჭდება თავი უწიხანა, როგორც დამატება. მაგრამ ახლა დამატებაცაა და დამატებაც, ახლა თქვენ უნდა წარმოიდგინოთ აზია ლაპარაკი. ლაპარაკი არის მაგალითად რომ იყო შესანიშნავი რამე ტორტი, რომელიც ცნობილია თავისი კრემით და რომ გავყიდოთ ცალკე ასე ვთქვათ ბისკვიტი და კრემი რომ დამატებაში იყოს და ახლავეთ ეგეთი ამა წარმოუდგენელი რამა ეგა ამ თავარი მაგრომანში მიუხედავად ამისა უნდა ვთქვათ ისეთი გენიალური ნაწარმოებია და სტავროგინი ისეთი მაგარი პერსონაჟია რომ ამ თავის გარეშეც ეს რომანი ყველგან შედიოდა და გამოდიოდა და ყველგან პოპულარული იყო, მსოფლიოში მილიონ ადგილად დადგმულია, გადაღებულია 16-ჯერ, მარტო საფრანგეთში არის თეატრებში დადგმული და 4 ეკრანიზაცია და სხვა. არც ერთი არ ვარგა, ეგ მართალია, ერთადერთი კარგი დადგმა ჰქონდა ალბერ კამიუმ გააკეთა და არქვა ამ პიესას აღფინებულები ან შეჩვენებულები ან ატაცებულები, აყოლილები, რაღაცა ესეთი ამ ტიპის ტერმინი არის, ასე ვთქვათ, რომელსაც უნდა გამოთქვას ეშმაკი რო შეუჩნდება კაცს როგორი არის და ეს პატარა ეშმაკებზეა ლაპარაკი, არა ლაპარაკი სატანაზე, ესაა ლაპარაკი პატარა ეშმაკებზე. ესა კომუნიზმის ისეთი წინასწარი კრიტიკა, ლენინს ეზიზღებოდა ეს წიგნი, სტალინს ძალიან უყვარდა დოსტოევსკი და უციხანა ჰქონდა ცალკე ასე ვთქვათ იმაში აქვია თავისთვის ჰქონდა გამოცემული ასე ვთქვათ და დანარჩენი ქვეყნისთვის ბუნებრივი აგზავნი. რა არის თავი, რომელსაც ჰქვია ტიხონთან? ტიხონი არის საეკლესიო არქიერეი, საეკლესიო მოღვაწე, რომელიც წმინდა კაცია, კაი კაცია აშკარად ისა და თავიდანვე ირკვევა, რომ ძალიან გარკვეული კაცია, იმიტომ რომ როდესაც მიდის მასთან სტავროგინი, სტავროგინი თან მიდის, თან არ მიდის, თან არ უნდა ამ კაცთან ურთიერთობა, თან ერთი სულიერ წამოვიდეს და თან ვერ ეუბნება ახსარებას. ძალიან უცნაური ფორმის თავი არის იმ თვალსაზრისით, რომ ეს არა რომ კაცი მივიდა კაცთან და უთხრა ახსარება, რომ აი ესეთი რამ მომივიდა და ესკენი და ესკენი. არა, დაბეჭდილი მოიტანა. დაბეჭდილი მოიტანა უცხოეთში, დაბეჭდა 300 ეგზემპლარი, ეს უნდა გაავრცელოს თავის თავზე საშინელებო. რაზეა ლაპარაკი? ლაპარაკი არის 10 ან 14 წლის გოგონას ცდუნებაზე და მასთან სექსზე. და ლაპარაკი არის და ეს არის ძალიან ძიმე ფორმები და ძალიან ნატურალისტური და ურთულესი ადგილი არის, რომლის მერე გასაგები ხდება
არა მარტო ის ასე ტიპის დანაშაული უპატიებელია თუ არასათუ ან თუ ყოველთვის პატიება უნდა შეიძლება არა სხვა რამ არის სხვა რამ არის კიდე იქ არის ასეთი რამ რომ ამ ურთიერთობის დროს არის მომენტი როდესაც ბავშვი აქით ავლენს ასე ვთქვათ აქტიობას და თავში ხელს კიდევს და კოცნის და ის ცდილობს რომ იყოს გარყვნილი პატარა ბავშვი ლაპარაკ ერთ ადგილას წელია 14 წლის, მაგრამ ყველაზე რთულ ადგილას, ყველაზე მძიმე ადგილას წელია 10 წლის. ანუ აშკარად პედოფილური ამბავია და ეს ბავშვი რომ გარყვნა და რომ ეს ამბავი მოხდა ხო მოხდა, მაგრამ ამით არ თავდება ეგ ამბავი სამწუხაროდ. თავდება იმით რომ ეს ბავშვი გახდება ცუდად და დედას ეტყვის რომ მან ღმერთი მოკლა. ის ვერ ამბობს, არავინ არ იცის რა მოხდა. ის არ ამბობს რა მოხდა, არავინ არ იცის რომ ეს კაცი რამეში დამნაშავეა. და ბავშვი ამბობს რომ ღმერთი მოკლა და კაცმა თქვა რომ თუ გინდა თუ ექიმს გამოვიძახე, მადერამ თქვა ექიმს. არადი საჭირო და ბავშვი გახდა და ერთშენი დღეს ეს რომ მივიდა, არავინ არ იყო. უცებ გამოვიდა ეს ბავშვი, დადგა პატარა ბავშვი და ამხელა კაცს ჯერ თავი გაუქანა დაახლოებით ისე რომ ეს ლაქენის მნიშვნელობით და მე ეს პატარა ხელი წამოწია და დაემუქრა. ეს ასეთი ჟესტია. ეს ჟესტი არაფერი არ იქნებოდა. ეს ყველაფერი ამას გულიდან ამოუვარდა. ეს ბოროტი კაცია, გაბოროტებული კაცია და ესეთი რაღაცა მოხდა და დაავიწყდა კიდევაც. ამით რომ დამთავრებულიყო ხო კიდე. დაინახა რომ ეს ბავშვი წავიდა თავის მოსაკლავად და უყურა როგორ წავა, როგორ ჩამოიხჩობს თავს და არ ჩაერია. ანუ უზარმაზარი ტიპის დანაშაული აქვს ჩადენილი და ამან გაიარა. გაიარა ისე რომ ვერ ხედავს, უბრალოდ ერთხელ უცხოეთში იყო და დაინახა რაღაცა ნახატი, რომელშიც გერმანული ნახატია და ბავშვია დახატული და გავს და ამ გოგონას, რომელსაც მატრიოშა ერქვა. მატრიოშას გადადა იყიდა და სასტუმროში წაიდო და მერე დარჩა სასტუმროში. და ამოუვარდა თავი და ერთშვენიერ დღეს უცებ დაბრუნდა ეს სახე და ხედავს ბავშვი დგას და ხელს უქნევს ემუქრება და ამბობს რომ შემიძლია ეს სახე გავაქრო ეს არა ჰალუცინაცია ეს არის პირდაპირ ჩემი წარმოდგენა აი ხედავ რომ ჰალუცინაცია კი არ მელანდება არამედ მე თვითონ ვიწვევ ამ და შემიძლია გავაქრო მაგრამ არ მინდა გავაქრო ამას ამბობს და აი ამ პატარა ბავშვმა ამ ხელის ქნევით მიიყვანა გასანთლულ თოკამდე და თავის ჩამოხჯობამდე. იმიტომ რომ მიუხედავად მცდელობისა, მიუხედავად იმისა, რომ უთხრეს, რომ ამის პატიებაც კი შეიძლება თუ შენ რაღაცა ნაბიჯს გადადგა. მიუხედავად იმისა, რომ მას ყავს ქალი, რომელიც ეუბნება, რომაც ეს იცის და რომელიც ეუბნება, რომ გაპატიე, ვიცხო, შენთან ვიქნები, შენი მოსამსახურე ვიქნები, შენი მედდა ვიქნები, ნახმარია რუსული სიტყვა, სიძელკა, დაგიჯდები. მიუხედავად იმისა, რომ აქვს, ასე ვთქვათ, აი იქიდან, ეკლესიის მხრიდანაც, ადამიანების მხრიდანაც, აქვს რაღაცა მცდელობა გავგონ, ის ხვდება, რომ ამას ის ვერ ერევა, ვერ მოერია. ვერმოერია, ეს არის უმძიმესი თავი, საერთოდ მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე ძნელი და ყველაზე მძიმე ადგილი. დოსტოევსკის მტრები და იყო ესეთი კაცი სტრახოვი, რომელიც დოსტოევსკის მეგობარი იყო და სიკვდილის მერე მას უღალატა და გააკეთა ყველაზე ბინძური რამ რაც შეიძლება გააკეთა და წერილი მიწერა ლევ ტოლსტოის და შეუძრა იმას დოსტოევსკის გინებით. ტოლსტოი დოსტოევსკი რთული საკითხი გახლავთ, იმიტომ ეს ორი გენიოსი ერთმანეთს არ შეხვედრია. ტოლსტოი აღმერთებდა დოსტოევსკის, დოსტოევსკი აღმერთებდა ტოლსტოის, ტოლსტოი არავის არ აღმერთებდა, მოგეხსენებათ, ძალიან რთული კაცი იყო. შექსპირი არ უყვარდა, ბეთჰოვენი არ უყვარდა, დოსტოევსკი არ უყვარდა, ჩეხოვზე თქვა კაკაია ნილაე ჩიპუხა და საერთოდ ეგეთი კაცია ტურგენევზე და ამაზე ლაპარაკიც არა. თბილისი უყვარდა მარტო და ქართველები რაც მართალი მართალია სულ აკითხენ მოიმწო და ამბობდა ქართველები ხალხი არაფერს არ ანგარიშობენო. ყავდა სათანადო კარგი ქართველი მეგობრები მათ შორის ბაგრატიონის კვალის კაცი, მაგრამ
ბოლო მაინც ის აღმოჩნდა, რომ დოსტოევსკი რო გარდაიცვალა, სასტუმართან დოსტოევსკის წიგნი უპოვეს. საჭვეთ მალავდნენ ერთი პერიოდი, მაგრამ მაინც. ბოლოს ალბათ ესმოდათ, ვინ ვინ არის ახლა, როგორ არ გაერკვეოდნენ მაგაში, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ სტრახოვმა უღალატა და თქვა ასეთი რამ, რომ მაგი ისე ყლებოდაო, ამ ამბავსო ეტყობა, თვითონ შეემთხვა. რაც საშჩიმლად გააპროტესტა დოსტოევსკის მეუღლემ, ანა გრიგორიევნა დოსტოევსკემ, ყოფილმას ნიტკინამ, და რაც აბსოლუტურად არ დასტურდება იმ მონაცემებით, რომელიც ჩვენ გვაქვს, დოსტოევსკის დაავადება თუ რამე კონდა ეს სხვა იყო, ის იყო ეპილეფსიის დაავადება, და დოსტოევსკის დამოკიდებულება ბავშვებისადმი, მას ორი შვილი მოუკვდა, სტრახოს არ ეკადრებოდა ეს ხოლმე, დოსტოევსკი უბრალოდ აღმერთებდა ბავშვებს, მაგრამ უჭირდა მათთან ურთიერთობა. და ის ბავშვებს არასოდეს არ ვერეფერებოდა. იმდენად, ასე ვთქვათ, ამიტომ ტიპაჟი, ფსიქოლოგიური ტიპაჟი და ის, რასაც მას სტრახოვი აბრალებდა, რა თქმა უნდა, სულ სხვადასხვა. მას უბრალოდ უნდოდა ეჩვენებია, რომ არსებობს ისეთი დანაშაული, მაგალითად გენერალმა რო ძაღლის გამო ბავშვი დააგლეჯინა, რომლისგან ხსნა არ უნდა არსებობდეს. ხო, თეორია ამბობს, რომ ყველა შეიძლება გადარჩეს თუ მოინანიებს, პატოცოვსკის კიდევ ჰქონდა, როგორც ჩანს, ძველი, ხო ადრე მემარცხენე იყო და კომუნისტი იყო და ისა ძველი ჰქონდა შემორჩენილი, არა ყველაფრის პატიება ალბათ ძალიან ძნელია. ის ნამდვილი მორწმუნე იყო, ნამდვილ მორწმუნეებს მოგეხსენებათ აქვთ ეჭვის და ეს პერიოდები, ნამდვილი ეგაა და ვინც თავიდან ბოლომდე ხუთოსანია, ის არ არის ასეთი. და მინდა ერთი რამ თქვა. აქ არის ერთი ეპიზოდი, როდესაც სტავროგინი ეუბნება, რომ თქვენო ახლა გადმოიგეთო წიგნიო და იოანეს გამოცხადებაშიო, მესამე თავშიო, ლაოდიკიის ანგელოზია ლაპარაკიო და წიგნი გადმოიგეთო და მოთხა რა საჭირო ზეპირად ვიციო და თქვა ეს ადგილი. ამ ადგილში არის ასეთი ნათქვამი: შენ ვერ გადარჩები, იმიტომ რომ არც ცივი ხარ და არც ცხელი, არამედ ხარ ნელთბილი. აი ესაა მისი პრობლემა. ის რომ მარტო ბოროტი ყოფილიყო, მისი მოქცევა შეიძლებოდა. ის რომ მარტო კეთილი ყოფილიყო, რამე შეშლილი, მისი მოქცევა შეიძლება. მაგრამ როდესაც ის არც ისა და არც ის, ეს მინდა ჩვენმა ეგრეთ წოდება შუაშისტებმა გაიგონ ძალიან რო ტრაბახობენ, იმიტომ მე არც ერთ პარტიას არ ვეკუთვნე, არავინ არ არის არც ადამიანი. ეგენი ყველა საშიში ხალხია დოსტოევსკის მიხედვით. თუმცა სწორედ ეს ხალხია, ვისაც არ უყვარს ფედონ მიხაილოვიჩი, მაგრამ ფედონ მიხაილოვიჩი ამას რაღაცნაირად უძლებს და მსოფლიო რეიტინგში როგორც წესი ყოველთვის პირველ ადგილებზეა. ერთი საიტი არის, რომელსაც ქვია ranking.com, რომელშიც სამი კაცი იცვლება ხოლმე ყოველდღიურად, ძალიან ახლოს არის სამი დიდი მწერალი დაახლოებით ერთი რეიტინგისა. ესაა შექსპირი, ესაა ტოლსტოი, ესაა დოსტოევსკი. ხან ერთია პირველ ადგილზე, ხან მეორე, ხან მესამე, მაგრამ ყველა დანარჩენი ქვემოთა. მუსიკის სფეროში ასეთი მდგომარეობა: პირველი ორეული და იქვე ახლოს მესამე არის ბეთჰოვენი, არის მოცარტი და არის ბახი. დანარჩენები ოდნავ ქვემოთ არიან. პოლოხანებში კარგი პოზიციები აქვს, ძალიან შოპენს და ძალიან გაიზარდა ჩაიკოვსკის როლი ბოლო ხანებში. შესრულებათა მიხედვით იკლიან იქა და რეიტინგით, ესეც გამოცემათა და სხვათა მიხედვით, ანუ ობიექტური რეიტინგებია. ასე რომ მინდა ვთქვა, რომ დოსტოევსკი თავისი ამ პერსონაჟით, სტავროგინით, რა თქმა უნდა, უკვე ძალიან სერიოზული განაცხადი იყო. მას კიდევ რჩებოდა ორი მცდელობა და მან ამ ორივე მცდელობით ისარგებლა, მან ვერცხლობის სახე შექმნა, მან რაცდავარია, მან შექმნა ძმები კარამაზოვები, რაც ნიშნავს, რომ მან კიდევ ხუთი გრანდიოზული სახე დაამატა ამას: იგულისხმება სამი ძმა კარამაზოვი, მეოთხე საშინელი ნახევარძმა და მეხუთე მათი კლოუნი მამა, რომლის მაგვარი საერთო სოფლიო ლიტერატურაში ასეთი, ასე ვთქვათ, ანსამბლი ძნელი წარმოსადგენია.